მეგობრებო, განვაგრძობთ C#-ის შესწავლას და დღეს მინდა რომ ვისაუბროთ კოლექციის ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ტიპზე, რომელსაც აქამდე არ შევხვევი, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მომავალში აუცილებლად დაგჭირდებათ მისი გამოყენება და მინდა რომ იცოდეთ მისი მუშაობის სპეციფიკა. ამ კოლექციას ეწოდება hash set-ი. თეორიულად შესავალს არ გავუკეთებ თუ რა არის hash set-ი, მოდი პირდაპირ მაგალითიდან გამომდინარე თავად უკეთესად მიხვდებით თუ რა ტიპის კოლექციაა და როგორ მუშაობს. როგორც ხედავთ, შექმნილი მაქვს ინტების რაღაცა ლისტი, სადაც არის ბევრი დუბლირებული რიცხვები, ჩაწერილი არის რიცხვები შემდეგი პრინციპით 1 2 3 4 5 5 4 3 2 1, ანუ რიცხვები მეორდება, ხო? თუ ახლა გავუშვებ ჩემ პროგრამას და ვინახავ, რომ ჩემს int list-ში ჩაწერილი არის ჩვეულებრივად 10 ელემენტი, დუპლიკატებიც მათ შორის გარეული, ანუ ყველა ელემენტი ჩვეულებრივად იკითხება, ხო, რომელიც კი აქ აქვს მითითებული. თუ ახლა მე აი ამ list ტიპის კოლექციის მაგირად დავწერ, რომ ეს არის hash set-ი და სახელს გადავარქვათ და int list-ი აღარ იყვას, int hash set ერქვას, ესეთი სახელი. თუ ახლა გავუშვებ ჩემს პროგრამას და ვინახავ, რომ დაბეჭდილი არის სულ 5 ელემენტი, 1 2 3 4 5. ანუ hash set-ის მუშაობის პრინციპი დარწმუნებული ვარ, რომ მიხვდით. დუპლიკატები რომლებიც კი ხდებოდა ჩვენს კოლექციაში, უბრალოდ მოიშალა. აქედან გამომდინარე, მივიღეთ მხოლოდ ექსკლუზიური ელემენტები. ხო, მოდი ახლა გადავხედოთ რაღაც საბაზისო ფუნქციონალს, რომელიც კი ჩვენს hash set-ს გააჩნია. int hash set-ს აქვს ერთი მეთოდი add, იმისთვის, რომ დავამატოთ ახალი ელემენტი. პრინციპში ისევე როგორც list-ს, მაგრამ list-ის add-ისგან განსხვავებით, ეს add შედეგად აბრუნებს bool-ს. რატომ? იმიტომ რომ ეს ცდილობს, რომ ჩაამატოს ელემენტი. თუ ესეთი ელემენტი არ არსებობს კოლექციაში, კი ბატონო დააბრუნებს ის დაამატებს და დააბრუნებს true-ს. მაგრამ თუ ესეთი ელემენტი უკვე სახეზეა და გვხდება, მაშინ ის დააბრუნებს false. ამიტომ hash set-ის add წინასწარ hash set-ის add-მა წინასწარ არ იცის ამ ელემენტს, რომელსაც გადავცემთ აქ, ჩაამატებს თუ არა. და მოდი კონსოლურ ელემენტში დავბეჭდოთ int hash set-ის add. და ვცადოთ დავუშვათ ერთიანის ჩამატება, რომელიც უკვე გვაქვს. ნახოთ, რას დაბეჭდავს ჩვენი კონსოლი. გავუშვათ და დავინახოთ, რომ კონსოლი დაბეჭდავს false. ანუ თუ ახლა შევეცდები ჩავამატო რამე ისეთი ელემენტი, რომელიც არ გვაქვს, მაგალითად 14, გავუშვებ და დავინახავ, რომ კონსოლში დაიბეჭდება true, ანუ ელემენტი წარმატებით ჩაემატა. მოდი ახლა ვნახოთ სხვა ფუნქციები, რომლებიც ექსკლუზიურად hash set-ისთვის არის დამახასიათებელი. ზოგადად კოლექცია hash set-ი მემკვიდრეობას იღებს iset ინტერფეისისგან, სადაც თავმოყრილი არის მისი ფუნქციები. შეგიძლიათ გადახვიდეთ iset ინტერფეისზე და თავად დაათვალიეროთ ფუნქციები. მე მოდი გაჩვენებ რამდენიმე მათგანს. add ვნახეთ და მე მგონი მუშაობის პრინციპი გასაგებია. და მოდი ახლა ვნახოთ union with ესეთი ფუნქცია, რომელიც აერთიანებს ორ სხვადასხვა მიმდევრობას. მაგრამ ამისთვის მოდი რაღაცა ელემენტები ამოვაკლოთ აქედან. დავტოვოთ 1 2 3 4 5 და 5 3. აი ესეთი ელემენტები ჩავტოვოთ, იმიტომ რომ ბევრი არ იყოს ძალიან. ანუ ვიმეორებ მარტო 5-იანს და 3-იანს. და მოდი ამას შევუქმნათ მეორე hash set-ი ქვევით. დავარქვათ რაღაცა int hash set 2 და რაღაცა ელემენტები კონდეს საერთო და რაღაცა ელემენტები კონდეს ექსკლუზიური, ხო? ანუ 1 2 3 კონდეს საერთო და 11 12 და 13 კონდეს თავისი. ამათი გაერთიანება ნიშნავს რას, რომ ესენი უნდა გაერთიანდნენ და ეს გაერთიანება უნდა შედგებოდეს მხოლოდ ექსკლუზიური ელემენტებისგან და ისინი ჩაწერილი უნდა იყვნენ იმ hash set-ში, საიდან ხდება გაერთიანების ფუნქციის გამოძახება. ანუ მოდი დავწეროთ ხა int hash set union with int hash set 2. ეს აიღებს ორივე hash set-ის ელემენტებს, გადაარჩევს ექსკლუზიურებს, ანუ ისეთებს, რომლებიც არ მეორდება და შეინახავს პირველი კოლექციის, ანუ პირველი hash set-ის შიგნით. რატომ? იმიტომ რომ პირველი hash set-ი იძახებს გაერთიანების ფუნქციას. შესაბამისად, თუ ახლა გავუშვებ ჩვენს პროგრამას, დავინახავთ, რომ int hash set-ის შიგნით შენახული იქნება 8 ელემენტი, ანუ 1 2 3 4 5 11 12 და 13. ახლა როგორც ხედავთ, ეს union with მეთოდი აი ამ პირველს ცვლის, ანუ პირველ hash set-ს ცვლის და იქ ამატებს აი ამ არსებულ ელემენტებს და ეს არ აბრუნებს რაღაცა ახალ კოლექციას.
ჩემი აზრით უკეთესი იქნება რომ ახალ კოლექციას აბრუნებდეს, იმიტომ რომ ესე უფრო მოსახერხებელია. მაგრამ რას ვიზავთ? ესე დაწერილი აქვთ თავისი რო აბრუნებს void tips. ამის მეორე გამოსავალი არის ზუსტად იდენტურ რაღაცას აკეთებს. შეგიძლიათ მოძებნოთ enumerable class-ში. enumerable-ში შეგიძლიათ მოძებნოთ მეთოდი union, რომელიც უკვე იღებს ორ პარამეტრს, ანუ პირველს და მეორეს. და ეს უკვე ამ ორივეს აერთიანებს და აბრუნებს რაღაცა ახალ შედეგს. თუ ამ შედეგს დავიმახსოვრებთ რაღაცა var result სლაჩი, დავინახავთ რომ უპრობლემოდ ეს შედეგი დაბრუნდება. თუ გავუშვებთ პროგრამას, დავინახავთ რომ შედეგი იქნება იგივე, უბრალოდ წინამორბედისგან განსხვავებით ეს რაღაცა ახალი კოლექციის სახით გვიბრუნდება. enumerable-ს თავი დავანებოთ ჯერჯერობით არ გვჭირდება. ხო, მეორე ფუნქცია, რაც უნდა განვიხილოთ hash-თან სამუშაოდ, ეს არის თანაკვეთის პოვნა. ანუ იმ ელემენტების პოვნა, რომლებიც საერთო არის ამ ორივე კოლექციისთვის, ხო? ამიტომ მოდი ზედა ის დავაკომენტაროთ union with და შემდეგი მეთოდი არის intersect with. ლოგიკა იგივეა, პირველი hash-setიდან ვიძახებთ მეთოდს intersect with და გადავცემთ მეორე hash-setს. ესეც ანალოგიურად არაფერს არ აბრუნებს, void ტიპისა არის, უბრალოდ გვიცვლის პირველ კოლექციას და ეს დაგვიბრუნებს საერთო ელემენტებს, ესენი უნდა იყოს 1, 2, 3. და დიახ, აი 3 ელემენტია 1, 2 და 3. შეგიძლიათ enumerable class-ში ეს მეთოდით მონახოთ, ამას ეწოდება intersect. შემდეგი მეთოდი, რომელიც უნდა განვიხილოთ, ეს არის except with. ანუ ეს რას აკეთებს? ანუ აიღებს იმ hash-ს, საიდან ვიძახებთ ამ მეთოდს და მხოლოდ მის ექსკლუზიურ ელემენტებს დაგვიტოვებს. მეორე კოლექციას, ანუ იმ კოლექციას, რომელსაც ფრჩხილებში გადავცემთ, იმ კოლექციას საერთოდ გააქრობს და ამოაგდებს და მათ შორის აგრეთვე ამოაგდებს თანაკვეთასაც ამ ორ კოლექციას შორის. ამიტომ თუ ეხლა დავწერ int hash-set except with int hash-set 2 და გავუშვებ ჩემ პროგრამას, დავინახო რომ დარჩება სულ 2 ელემენტი, ანუ 4-იანი და 5-იანი. ანუ ეს ელემენტები არის მხოლოდ int hash-set, ანუ პირველი კოლექციისთვის დამახასიათებელი. ხო, მოდი ესეც დავაკომენტაროთ, იმიტომ რომ აღარ გვჭირდება, ხელი რო არ შეგვიშალოს და იმისთვის რომ გაჩვენოს შემდეგი ფუნქციები, კიდე ერთი hash-set-ი უნდა შევქმნა, მოდი ამას დავაკოპირებ პირველ hash-set-ს და დავარქმევთ int hash-set subset. ანუ ეს არის subset-ი, ანუ ქვეს სიმრავლე აი ამ ზედა სიმრავლის, ანუ int hash-set-ის ქვეს სიმრავლე, რაც ნიშნავს იმას, რომ აი ეს ქვეს სიმრავლე, უბრალოდ აი ეს ზე სიმრავლე მთლიანად მოიცავს აი ამ ქვეს სიმრავლის. ანუ int hash-set-ი მთლიანად მოიცავს int hash-set subsets. ანუ ამ ლოგიკამ რომ იმუშაოს, აქ უნდა შევავსო ეს int hash-set subset ისეთი ელემენტებით, რომლებიც აი ამ ზედა კოლექციაში, ანუ int hash-set-ში გაერთიანებული. ამიტომ მოდი დავწეროთ 1, 2, 3. ეხლა აქ რო აი ამ 1, 2, 3-ის გარდა ისეთი რამე რიცხვი დავწერო, დავუშვოთ 47, რომელიც აი ზედა კოლექციაში არ არის, აი ეს უკვე ამის subset-ი, ანუ ქვესიმრავლე, ამის ქვესიმრავლე ვეღარ იქნება. ამიტომ დავწეროთ 1, 2 და 3. და იმისთვის რომ შევამოწმოთ არის თუ არა ერთი სიმრავლე მეორის ქვესიმრავლე, ამისთვის გვაქვს ესეთი მეთოდი is subset of. ამიტომ მოდი აი int hash-set subset-იდან გამოვიძახოთ is subset of int hash-set. და ეს აბრუნებს bool ტიპის მნიშვნელობას, თუ არის ქვესიმრავლე, მაშინ დააბრუნებს true-ს, წინააღმდეგ შემთხვევაში დააბრუნებს false. ამ უნდა დააბრუნოს true. მოდი შევამოწმოთ და ეს დავიმახსოვროთ bool ტიპის რაღაცა result სლაჩი და გავუშვათ ჩვენი პროგრამა. დავინახავთ, რომ შედეგი იქნება true. თუ მე ახლა ამ ქვესიმრავლეში ჩავამატებ რაღაცა განსხვავებული ელემენტს, ისევ 47-ს მაგალითად, და ეხლა გავუშვებ, დავინახავ, რომ შედეგი უკვე შეიცვლება და იქნება false. ზუსტად ანალოგიური ფუნქცია არის ფუნქცია is superset of, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი სიმრავლე არის თუ არა მეორის ზე სიმრავლე. ანუ ეს არის იგივე ლოგიკა, უბრალოდ შეტრიალებული. ანუ ეხლა მე რო გამოვიძახო int hash-set-იდან მეთოდი is superset of
int hashset subset-ი, ამან უნდა დააბრუნოს false წესით, იმიტომ რომ 47 მივაწერე, ხა ეს 47 რო წაუშალო მე აქ და ესე გაუშვა, დავინახავთ რომ შედეგი იქნება true, იმიტომ რომ რეალურად hashset-ი არის აი ამის ზესიმრავლე, ამ მეორე int hashset subset-ის ზესიმრავლე. ეხა ისევ თუ 47 ჩაუწერ აქ, ну ამ ლოგიკის ისტორიაში რო დავrწმუნდეთ, იმიტომ ვაკეთებ ამას. ეს უკვე დააბრუნებს შედეგად false. ხო, ну მოკლედ ეს მეთოდები არის. არსებობს კიდევ სხვა მეთოდებიც, შეგიძლიათ ისინი თავად დაათვალიეროთ hashset-თან მიმართებაში. ეს არის მეთოდები, რომლებიც მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა, დარწმუნებული hashset-ის ლოგიკაც თქვენთვის გასაგებია, საკმაოდ მარტივი კოლექციაა თავისი არსით, მაგრამ ძალიან გამოსადეგი და მნიშვნელოვანი. ну აუცილებლად უნდა გცოდნოდათ C# ენაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭერს ამ კოლექციას, ამიტომ ამის გვერდისავლა არაფრით არ შეიძლებოდა. მადლობას მოგესალმებით ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით და თხოვნა მექნება გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო თუ მოგეწონათ, გაუზიაროთ მეგობრებს და მე კი დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს.